კომპანია შემოვიდა ქალაქში, მე ეჭვმაქრო, ჩემი პერიოდი პატარა წვლილიც იყო ამ საქმეში, ამ იდეის პოპულარიზაციაში, რუსთავში თქვენ შემოსულიყავით, იმიტომ რომ ამ ქალაქს ჭირდება, ამ ქალაქის ლამაზებს, ამ ქალაქის გოგონებს, ამ ქალაქის ქალბატონებს ჭირდება ეს კომპანია. აქ და მე ვფიქრობ, რომ ეს კომპანია იქნება ერთ-ერთი სერიოზული, ინგლისურად ვიტყვი, ლენდმარკი ამ ქალაქისთვის. ესაც შეეხება მედის და მედის მიმართ ჩემ დამოკიდებულებას. დიდი პატივისცემი და სიყვარული თავარ განწყობილი. მეორე, რაც მინდა, რომ ამ ქალაქს თქვენთან ერთად გაუკეთოთ, რუსთაველებთან და უკვე რუსთაური მედის მონაწილეობით. ეს არის, რომ ჯანდაცვა უნდა გახდეს პირველ რიგში მაქსიმალურად ხელმისაწვდომი საზოგადოებისათვის და ხელმისაწვდომობის მექანიზმი ვერ შედგება, თუ ხალხს არ ექნა ფული, თუ ხალხი იქნა უმუშევარი. ამიტომ ჯერ ერთი ძალიან მიხარია, რომ აქ უკვე რამოდენიმე სამუშაო ადგილი, არ ვიცი, ათეული სამუშაო ადგილი შეიქმნა თქვენი მონაწილეობით. და მეორე, ჩემი მთავარი შეთავაზება ამ ქალაქისთვის არის შემდეგ სამ წელიწადში 100 მილიონი დოლარის ინვესტიცია მოვიზიდოთ სხვადასხვა სფეროში, რის ხარჯზე შევქმნით 10000 სამუშაო ადგილს. აქედან იმედი მაქვს 50% და მეტი ქალბატონები იქნებიან. აქედან იმედი მაქვს, რომ ყველა მათგანი გახდება ამ კომპანიისა თუ სხვა, ესე ვთქვათ, ამ კომპანიის სხვა ბრანჩების კლიენტები, პარტნიორები და ადამიანები, ვისაც სიხარულით ამ ოფისში მიიღებენ. აქ მე ერთ ადამიანს კიდე წარმოგიდგეთ, სად არის კაცო ეს? ამოდით აქა. რუსთაველი ადამიანი, მისი мама არის ლადო ხმალაძე. მაგრამ უკვე მამით აღარ ლაპარაკობ. ეს არის გიორგი ხმალაძე, ჩვენი ქალაქიდან არის და ბევრი ლაპარაკი უყვარს საშილას, ძალიან დაგღლით, მაგრამ ეხლაც ეთყობა ბევრს ილაპარაკებს. არა, ეს არის მომავალი რუსთავი. აი ესეთი ადამიანები არის ძალიან ბევრი, უბრალოდ მათ ჭირდებათ სწორი მიმართულების მიცემა. გაუმარჯოს რუსთავს და რუსთაველებს. ძალიან მიყვარხართ, დიდი მადლობა ლია, ძალიან დიდი მადლობა. ვсё, გიორგისთან გაარკვიე ხო ყველაფერი. დავაი, ბატონო.